America საქართველოს მთავარი პარტნიორი ქვეყანაა და მის ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებას მხარს უჭერს, განაცხადა შეერთებული შტატების ელჩმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას. რობინ დანიგანს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტზე მოუსმინეს დიპლომატმა ჩვენი ქვეყნის მიმართ მყარი და მტკიცე მხარდამჭერი პოზიციები დააღწია. ელჩმა თქვა, რომ მზად არის ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავების მიმართულებით იმუშაოს. მოხსენების თემა იყო საქართველო ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი ასპექტები და ამერიკის საგარეო პოლიტიკა. Diplomatma კანონმდებლების შეკითხვებსაც უპასუხა. 2009 წელს მოვაწერთ ხელი ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიას და 15 წელია უკვე ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები უკვე 30 წელია საქართველოს უდგას მხარში სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობის, ეკონომიკის განვითარების, დემოკრატიის მხარდაჭერის და რაც მთავარია ტერიტორიული მთლიანობის ასპექტებში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატების ხარდაჭერა ჩვენთვის ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის არაღიარების მიმართულებით და მთლიანად კომიტეტის სახელით მინდა ყველაფერი ამისთვის ქალბატონ ელჩს, ამერიკის მთავრობას და ამერიკელ ხალხს ძალიან დიდი მადლობა გადაუხატო. წითელი არმიის მიერ საქართველოს ტრაგიკული ანექსიის დღეს რამდენიმე დღის წინ დავინახეთ კიდევ ერთხელ, რომ საქართველოს არც ერთი ქვეყანა არ უჭერს ისე მყარად მხარს, როგორც შეერთებული შტატები. ამ 32 წლის მანძილზე 6 მილიარდ დოლარზე მეტი დახმარების სახით გვაქვს საქართველოსთვის გაწეული. ეს არ არის მხოლოდ ციფრებში ასახული. ეს პარტნიორობა ორივე ქვეყნისთვის ხელსაყრელია. შეერთებულმა შტატებმა ხელი შეუწყო საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვაში. საქართველო აღჭურვეთ ნატოსთან თავსებადი აღჭურვილობით. მთლიანად რომ გადავხედოთ, ამ 32 წლის განმავლობაში შეერთებული შტატები არის თუ ერთადერთი არა, ერთ-ერთი ყველაზე მყარი მხარდამჭერი საქართველოსი. გასულ კვირას მქონდა საშუალება განგვეხელა ჩვენი ურთიერთობები ჩემს პირველ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრთან ახალ თანამდებობაზე დანიშვნიდან პირველად. კიდევ ერთხელ გავიმეორე მზაობა, რომ გავაღრმავოთ ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობები, მათ შორის საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებას მხარი დავუჭირეთ. ჩვენ ვსურს ორმხრივი სავაჭრო ინვესტიციების, მათ შორის შუა დერეფნის მხარდაჭერა, აგრეთვე ჩვენი სამხედრო თავდაცვითი ურთიერთობების გამყარება და ჩვენი კულტურული ურთიერთობების მხარდაჭერა. საქართველო მიიღო ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი და ეს იყო დიდი მიღწევა. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გვინდა საქართველო იყოს ევროკავშირის წევრი. ვიცი რომ ბევრი თქვენგანი ბევრს მუშაობდა და დიდი ძალისხმევა ჩადო ამაში. მზად ვართ შემდგომი თვეების წლების განმავლობაში მხარი დაგიჭიროთ. შეასრულოთ ცხრა პირობა, კონდეთ წინსვლა ამ გზაზე. ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის ამისთვის. აგრეთვე ვიმუშაებთ სამოქალაქო საზოგადოებასთან საქართველოს საზოგადოების ყველა სეგმენტზე. ჩვენ ვითანამშრომლებთ და გვინდა მხარი დაუჭიროთ საქართველოს საზოგადოების ყველა სფეროს და ასპექტს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც გავაკეთე მას შემდეგ, რაც ჩამოვედი საქართველოში, იყო ის, რომ წავედი ბრიუსელში. იქ ვისაუბრე საქართველოს კანდიდატობაზე და იმაზე, თუ რა შეუძლია ამერიკის შეერთებულ შტატებს გააკეთოს, რათა უკეთ დაგეხმაროთ ამაში, რამხელა და როგორი შეიძლება იყოს ჩვენი მხარდაჭერა. როგორ შეიძლება ეს მხარდაჭერა იყოს კიდევ უფრო ხელსაყრელი თქვენი მიზნის მისაღწევად. ჩემი პირველი ვიზიტი იყო ბრიუსელში, რათა განმეხილა ხელმძღვანელ პირებთან საქართველოს მისწრაფებები. ხარი დამეჭირა, ასევე მხარი დაგვეჭირა საქართველოს ნატოსკენ მისწრაფებისთვისაც. ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას გიცხადებთ. ძალიან მნიშვნელოვანი და საქმიანი წელი გაქვთ წელს. აგრეთვე ვისაუბრეთ არჩევნებზეც და დარწმუნებული ვარ, თქვენც იზიარებთ ჩემს მოსაზრებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობის თაობაზე. ყველა თქვენგანი, პარლამენტი, მთავრობა, ოპოზიცია, საზოგადოება და განსაკუთრებით სესკო, რათა უზრუნველყოთ, რომ საქართველოს მოსახლეობამ იცოდეს მათი ხმები იქნება სათანადოდ, სამართლიანად, გამჭვირვალედ დათვლილი და პროცესიც იქნება მთლიანად სამართლიანი და გამჭვირვალე.